ტურის გიდი მერი ლაკოსტა ყოფილი მასწავლებელია და ექსკურსიებს ახალ ორლეანში 15 წელია უძღვება. Up river, down river, riverside and lakeside. მიუხედავად იმისა, რომ დამანგრეველ ქარიშხალ კატრინას შემდეგ 5 წელი გავიდა, მერის თქმით ზარალი ჯერ კიდევ შესამჩნევია. შეკითხვა, რომელსაც ტურისტები ყველაზე ხშირად სვამენ, ასეთია: ბრუნდება თუ არა ბიზნესის წარმოება ფრანგულ უბანში, ახალი ორლეანის ყველაზე ცნობილ ცოცხალ ნაწილში. კი, მაგრამ ისეთი სისწრაფით არა მე რომ მინდა. დათბორილი ნაწილი კარგახანს დანგრეული იყო. არადათბორილში თითქოს დაბრუნდნენ, მაგრამ არა დიდი რაოდენობით. ამ კვირაში ეს მერისთვის პირველი ტურია, რომლის ერთ-ერთი ნაწილი მნახველთათვის ახალი ორლეანის ყველაზე ცნობილი რესტორნის ჩვენება. 170 წლის რესტორან ენტონისთან 15 ულამაზესი დეკორირებული სასადილო ოთახია. წლების მანძილზე მისი სტუმარი არაერთი ცნობილი ადამიანი, მათ შორის პოპ ვარსკვლავი, პრეზიდენტი და გენერალი გამხდარა. ენტონისთან და ბევრ სხვა რესტორანში ამ უბანში ტურისტებს საშუალება აქვთ კრეოლური სამზარეულო გასინჯონ. კრეოლური სამზარეულო ბევრი სხვადასხვა კულტურის ნაჯვარია, მაგრამ დომინანტი მაინც ფრანგული და ესპანური დეტალებია. ახალი ორლეანი ეთნიკურობისა და მრავალფეროვანი სამზარეულოს კერად ითვლება. ნარე ლანდრე ახალი ორლეანის სხვა ცნობილი რესტორნის გალატორის მართველია. ის ენტონისავით ძველი არ არის, მხოლოდ 105 წელი არსებობს და მისი კრეოლური წვნიანი გუმბო განთქმულია. კერძის მთავარი ინგრედიენტი ცხიმში შემწვარი ფქვილია. ამ მასაში ფქვილისა და ცხიმის თანაბარი რაოდენობაა. ასე რომ შემდეგ მისი ბოსტნეულის ცხიმში ან კარაკში მომზადება შეიძლება. გააჩნია როგორი სახის გომბოს აკეთებ. ახალი ორლეანის რესტორნებმა საკუთარი მენიუები და მომზადების სტილი დაიმკვიდრეს. შესაძლოა მზარეული შეიცვალოს, მაგრამ მომზადების წესი არ იცვლება. მაგრამ თუ კი რომელიმე რესტორნის შეფ მზარეული ახალ ორლეანში სამსახურს ტოვებს, მას ამერიკის ნებისმიერ სხვა ქალაქში წარმატება გარანტირებული აქვს. ქარიშხალ კატრინას შემდეგ ქალაქმა ბევრი მზარეული დაკარგა. ჯოზეფ ფაროლდი კეიჯოს რესტორნიდან წასული მზარეულების უკან დაბრუნებაზე მუშაობს, მაგრამ ამბობს, რომ ძალიან რთულია. ეკონომიკური ინტერესის გამო, შტორმების შემდეგ, ბევრი ადამიანი გადავიდა. როდესაც რესტორნების მეპატრონეები მსოფლიოს გარშემო მიხვდნენ, რომ მათთან ახალი ორლეანის მზარეულები მუშაობდნენ, ნებისმიერი გზით მათ შენარჩუნებას შეეცადნენ. გლობალური ფინანსური კრიზისი ახალ ორლეანში ჩამოსულ ტურისტებს აიძულებს ნაკლები დახარჯონ, მაგრამ არის ერთი ადგილი, რომელშიც ტევა არასდროს არის. ეს 150 წლიანი კაფე დიუმონდია. ბარტონ ბენდრუდი მისი ერთ-ერთი მენეჯერია. Cafe du Monde, ტრადიციული ფრანგული ყავის სახლია ახალ ორლეანში. სიტყვა სიტყვით ყავის სამყაროს ნიშნავს, ხალხის ყავას. ჩვენ ტურისტებს ტრადიციული რძიანი ყავითა და ფუნთუშით უმასპინძლდებით. ლატე ჩვეულებრივ ყავითა და ცხელი რძით მზადდება, თუმცა აქ სპეციალური არომატისთვის ვარდკაჭაჭას ამატებენ. ფრანგული ფუნთუშაკი ამერიკული ტკბილეულის დონატის მსგავსია. ეს ერთადერთი საჭმელია, რასაც ჩვენ სტუმრებს ვთავაზობთ. ცომს ვაბრტყელებთ, ოთხკუთხედად ვჭრით და ბამბის ზეთში ვაცხობთ. შემდეგ კი შაქრის ფხნილს ვაყრით. მათ სპეციფიური გემო აქვთ და დიდი პოპულარობით სარგებლობენ. კაფე დუ მონდი ის ადგილია, რომლის მონახულების გარეშე ტურისტები როგორც წესი ახალ ორლეანს არტოვებენ, ისევე როგორც კრეოლური სამზარეულოსა და ჯაზის მოსმენის გარეშე. ეს მორიგი ნიშანია იმისა, რომ საუკეთესო გასართობ ქალაქად აღიარებული ახალი ორლეანი ძველებურ ცხოვრების სტილს უბრუნდება. ირინა ცერცვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.